მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი. BMW-ს მოყვარული ხელოსანი. საერთოდ მუშაობა არ არის, მაგრამ ჩამიწვა ტავარი მაგის დედავატირე და ვერაფერი ვერ გავყიდებავში. კაი რა შალუმიჩ რა ჩამიწვა ტავარი შემეერა. მე ხო გითხარი რომ ვიყიდოთ სტიკერები მეთქი, Mercedes-ი რომ BMW-ს აფსავს მეთქი და იმე ნიწინიწინი წავიდო და კაი რა BMW რომ Mercedes-ს აფსავს ბიჭო, კაი რა, აი რა არ გაიყინება, ნუ რა არის ვერავი. კაი რა Mercedes-ი BMW-ს აფსავს კი არა ეს. დამეჭერი რა გაიყინება. შენდაშება BMW-ს სიყვარულმა ხო იმენა აღარ შემიძლია უკვე რა. შალუმი შეხედე პროსტა ამაზე Mercedes-ი ის ნახე იმენა ლისებია, იმენა ადგილიდან აკაწრია. დამწვარი რეჟიმი ხმა და სუნი ესე მიყვარს იმენა ხაჭაპურს ვირჩევნია. კა საიდან მოგი, საიდან მოხვედი, რანაირად აგიყვანე სამსახურს? თლა მაინც იცი რომ გამუშავები, თლა. ვისე უნები შალუმი გულშული? მე არ ვიცი თლა აჩემი. რა ვიცი მე? X1 X2 X3 X4 X5 X6 X7 და რა იმედია მალე გამოვა შული ყოს 10 ფარგლებში ჩვენო ზევით ეხლა 1000 ფარგლებში BMW P30 T5-ი კაი შოსო და დაი P5-ი შული ვიყავნო დუეტი შეპიცოდი კაი დაჯექი მიხედე საქმეს კი ხვეწე ხო ინეზა გამარჯობა გინა კარო ჩეკილო რა ციგარო ტიპი იყო ეხა მოსული. ხო. კარო კარიო ჩაშლილიო რა და მე მოთხარ რომ მეთქი კაროკის ბრალი არ იქნება თქო რა. ხო. შევხედე და ეგრე აგიხდა ყველაფერი რა. ხო. მე მეუნება რაღაცა კაკუნის ხმარიო რა. ხო. შევხედე და სტერჟინი იყო მოშვებული რა გადაუჭირე გაუშვი რა. გენაცვალე ინეზა პროფესიონალი ხარ მაგით უმენა რა ვიცი. ხო რავი რა. წავედი ხა მე ამორტიზატორებს პრესო. ხო. გამოწამა მაგის დედა. კაი, გოგო, როცა იქნება საღამომდე არ ეჩქარება იმ კაცს და არ არის პრობლემა კაცს. აუ, ეს ვინ იყო? მიყვარს. დაანები მაგოგოს თავი შე? და მის მაზუთებს ვერა. გამარჯობა, გამარჯობა ჩიგარო. კარჩი, Mercedes-ი დაწილები მინდა. ჩუ, რატო, ბაცო, არ გაქვთ Mercedes-ის დაწილები? აუ, ბიჭო, არ თქვა Mercedes-ის, ხმა მაგრა არ თქვა Mercedes-ის. რა Mercedes-ის დაწილები არ გაქვთ? თუ რა იყო, რა ვთქვი? შალომიც მომესმა, Mercedes-იო. სოსო მოგესმას, მაო, მოგესმა ჩეულებ გეუბნები, მოგესმა. რა Mercedes-ი? ვის აქ როგორ მედა Mercedes-ი ახსენო? Mercedes-ი. მე სამფლობელო შევიდოდე როგორ ახსენე? რა უნდა, კაცო, Mercedes-ის ნაწილები გაქვთ? ხო, რა ბიძა, შენა, ბიჭო, Mercedes-ი. სოსო, კარი. ერთი წამი, რა დამიძახა ამან, კაცო, რა? ხარი ხარ. ერთი წამი, კაცო, მე ჩემი თავმოყარეობა არ მა. აი, ძმაო, მოდი, მე გიხდი. თავმოყარეობა სადაგა Mercedes-ი დაიხარებ. კაი, ბიჭო, გაჩერდი. ბოდიშ, ერთი რაბობო. მე გიხდი ბოდიშ ძმაო, მაპატიე რა. იმარი ძმაო, შენ ვერ წლებია შენ. გეხვეწე, ვიცი ძმაო, ვიცი და ბოდიში მე გიხდი ბოდიშ უბრალოდ. კაროჩე, ვეორასის შიფერი კაპოტი 2000 წლიანის გიტარა მინდა თუ გაქვს. გიტარა. რა უნდა გელაპარაკო? Mercedes-ის გიტარის შოვლად, მაგრამ ჯობია ესპანური გიტარა იშოვო. შულიო პაზენაში მაინც დადგები ფულზე. აი, სოსო, გაჩე. ერთი წამი, არ გეტყინო, შემოძავო, მაგრამ მაღაზიების მეტი რა არის? ბიჭო, კარგი, ძმაო. აი, ბიჭო, წალი აზემონი. სოსო, რა გინდა შენ, ძმაო? რა გინდა შენ გამაგებინე, ბიჭო? კაცი რომ მოვა, ძმაო, გამარჯობა უთხარი და ეს ბ***ლი ვიყო, აღარ უნდა ბოლოში. გამარჯობა უთხარი, მართლა. არ შემიძლია. რატო, კაცო, რატო არ შე გამარჯობა და შემიძლია? ვერ მოვაშორებ მაგას. რატო ვერ მოვაშორებ? იმიტომ რომ BMW-ს გავს, ბურუშული. აი, ბურუშული ვიყო. გეხვეწები სოსო, არ მაქვს შენი ნერვები. დაჯექი, გემუდარები, დაჯექი და დამანები თქო. აუ შალოუჩი, მაგრამ მე ვასება ზამთარი. აი რა არის მოსაწონი ზამთარში და სიცივეში გამაგებინე ხა? იმენა ჩადუტულები რო დადიან ყველა. ხო ეგრე მონია პიცოტი მე მინდა დიანე. აი სოსო, გეხვეწები, დაჯექი რა. გამარჯოს. გამარჯობა. გამარჯოს. სუეჩი მიყენია მანქანას და მაინტერესებს შევცვალე თუ ან კაია თუ არ ვარ. არა, ამას მე ვერ გეტყვი ძმა, ჩვენი ხელოსანი გეტყვის. ინეზა! ინეზა! აი იყო. მოდი რა გეხვეწე. აი, კითხვა სუეჩთან დაკავშირებით. რა კითხვა, მითხრა. აი, მანქანაზე მიყენი, ან უნდა შევცვალო თუ ვარ გა, მაგრამ მითხრა. აა
ამას დედა აქვს ნატირები, შესაძლებელია. აა, კაი, მაშინები ისე ბაბინასაც გაჩვენებ ბარემო. ჩემმა ცოლმა გამომიგზავნა და ბაბინა ფოტო არ გინდა რა, ვიცი რომ დედა ხარ ყავს ბაბინას. ეს თუ გაჩვენებ მაინც ფოტოს ცოლმა გამომიგზავნა და. აა, შენი ცოლია ბა მაჩვენა ეს. Арочче, тучи даберили, цхвери гакетебули, филерები შეშვებული. Арочче, ეს გაბოზებულია деда აქ. ვიზია, კაცო. Ара, ეს თუ იტყვის ძმაო, ეს არის პროფესიონალიო. ეს თუ იტყვის უეჭველია რა. Солзе вамбо, კაცო. Мара, моди доменахра ერთი შენც. Арочче, араფერი შენ. Свечები დატოვე, кайია, соლი გაუშ. Всё, ძმაო, ეს როგეთქვის? Ну, мендоби, ძმაო. Гинеза, генацვალე. Ай, მადლობა, кай. Шемогевле, ძმაო. Როგორც გითხრა? Да ხდება. Именно экзекутивный штракия, кабуришული. Ура, мадлობა, чеми. Кай, сосо, гетаანები, ან პროფესიონალია მაგ თავი საქმე. შეეშვი, сосо. Магари гогуа. Давиге, რომ მაგარი გოგუა. Садаре მუშავია და ეგეთი მაგარი ეგზეკუტივი არ სანარ ვინახავს, кай, сосо, გეხვეწები და. გამარჯობა. გამარჯობა. გისმენთ რომ ბინა მინა დვაიპიატი ზრავზე, ანუ სებიანი. BMW-ს ნაწილებ, ხო, BMW-ს ნაწილებ. BMW-ზე სოსოა ძმაო. სოსო. ანუ შენ BMW-ს ამბავში მოხვედი, ხო? კი, 22-იანი. მინა დამბურზგლა შალუმი ჩემო. სოსო. მიხედ. ანუ შენ 2002 წლიანი დვაიპიატი, 28-იანი დაშკიულ მეაბრაზე პიტამატორის ბაბინებს ელაპარაკი მოშული. ხო, მაგაზია სოსო საუბარი. ეგარი, ეგარი. მაგრამ მე ნაწილი არ გვაქვს ძმა. არ გვაქვს მაგნაცის ვერ ვიზავთ რა ვერა. აი, მაშინ წავა. აი, არა, პრობლემა არ არის, შეგვიძლია. ეხლა მე დავრეკავ მევლუდასთან, ვორა დავარ მოდი. ალო, მევლუდ, მე ვარ მოდი. მოხედე, რა უნდა გითხრა? კაროჩე, 2002-იანი, დვაიპიატი, 28-იანი, დაშკიულ, ვიაბრაზი პიტამატორის ბაბინები თავისი პრაკლატკები თუ არა გაგმოდი შული. ჩემს მომას გაფითებ. არა გაგ. ხოიც ანუ რას მეურები რომ 2002-იანი დვაიპიატი 28-იანი დაშკულ ვიაბრაზი პიტამატორის ბაბინები თავისი პრაკლატკები და არა გაგმოდი. кай чемерера давимахсоре чемерера а вызвини бодишули вора 2002-იანი დოიპიატი 28-იანი დაშკული ევრაზი პიტამატორის ბაბინები თავისი რანოი პრეკლატკები რა ვიცი არ ქონია სოსო გეხვეწები არ მინდა პირდაპირ თქრო არ გვაქვს ეს მატორის დაშლა რა საჭირო არის გამაგებინე არ გვაქვს აი არ გვაქვს მაგამ ნახა გენაცვალე ძმაო მიდი არ გვაქვს რა გავაკეთო არ არის ვიცი ჩემო ძმაო შემოგებლე. ვა. გამარჯობა ჩემი ერთგული კლიენტი. როგორ ახალ? კარგი არის, ხო? კი, ძმაო. ზეთის შეცვა ხო შეიძლება? კი, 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 ხელოსანი. ინესა! მე ძმაო, რაგი ნამახანა ყავს პრიუსი. აა, მე სხვა გამოფენებაში ვარ. ინესა! მოდი ვარ რა მაცად. ხო, ანუ შენი პროფესიონალიზმი მინდა და მაგითო დაგიზმა. გამარჯობა, რა ხდება? ზეთის შეცვა მინდა პრიუსი. პრიუსი, რომელი წლიანია? 12-იანი. 12-იანი, გაზი გიყენია, ხო? ე. 200 ლარი დაგიჭდები. აო, გადაო, ძალიან ძვირია. არა, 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 ძვირია, პროფესიონალია, ხო იცი და. ხო, მაგრამ ძალიან ძვირია 200 ლარი, ა. მაშინ ძმაო, წაი და ძრავი შეცვალე, ყრია ძრავები. არა, იქნება ცოტა დამიკელი და მე პატრიცემა ჩემზე იყოს, ა. გელა ჯიგა ერთი მოუსმინე რა სამობს რა. პატივი უნდა ქცეო, ეს ჟმოტი ეს. პრიუში გაზი უყენია და მე უნდა მცეს პატივი. შენ ბიჭო, შენ მანქანას არცენ პატივი. დავქნა ძმაო 100-ია რა. უარი მითხა, ნუ? უარი გითხა ძმაო. სხვაგან წავიდე? უნდა წახვიდე, იმიტომ ეს არის პროფესიონალი, ამას ვერ გაუშვებ ახლა მაგის გულს. აი ძმაო, აი. აი ძმაო, მიდი და ბოდიში რა გავაკეთო. აი, ეს. ბუთო, ფოცა თავში ჩამახედა. ტოიოტა რაბოჩუნა იყიდო ამდენი მეევია დალოცვილი. კაი, სოსო, შემოგევლე. გამარჯობა, კაი ხალხი. გისმენთ? შემოძმაო, გუშინ მანქანა დავტოვე ახლა საკეთებლად რა. და დღეს უნდა მოვსულიყავი რომ წამეყვანა უნდა იყოს საკეთებული და დილით დაურეკები რაცა ტიპი მელაპარაკა ვერაფერი ვერ გამაგებია 1 საათი უხსნი და იმენა ვერაფერი ვერ გაიგო. გამიგე ვისაც ესაუბრე, სოსო. რა უნდა? შემოძმაო, აი გუშინ დაგიტოვეთ მანქანა. დღეს უნდა მოვსულიყავი, უნდა წამეყვანა და მაინტერესებს ახლა თუ გაკეთებული რომ წამეყვანო რა.
რა უნდა შალობით რუსული ყო მანქანა მანქანა უნდა იყოს გაკეთებული გუშინ დაგიტოვე და დღეს უნდა წამეყვანა მეთქი შემოზვა რას მეუნება შალობით ბიჭო მანქანა დავტოვე მოდიშვილი ვიყო გუშინ უნდა წამეყვანა და რა მდგომარეობაში მაინტერესა და მოდიშვილი ვიყო ბიჭო მე ეგრე თქო ჩემი და გიქრა გასვლა მეტი რა უნდა გითხრას ახლა რა ვიცი მე რაც კაროჩე იქნება გაკეთდეს რა ძმაო ამ BMW-ს ელექტროობის დედასტრო შიც გავყიდო იქნება და Mercedes ვიყიდი დავისვენებ რა სულაქო აქ დივარ სახელოსნოში რა თქო შეიძლება BMW-ს ელექტროობამ გამოწამა მე ელექტროობაში როგორ აგივი აი სოსო გემუდარო იყო შემოძრო რა თქვი მოდი აქ აი სოსო გადი ძმაო მაგას მე შევიდა დედა შემოგინო შე კაი, რა დრო ჩხუბი არა ეს ამორტიზატორები ხო ვერ ჩაუპრეს. მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი.